დიდი მადლობა გალტუნო ინგა მოწვევისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. პრინციპულად საზოგადოება, რა თქმა უნდა, ეთანხმება ასეთ დეფინიციას, რომ ის, რაც იერარქიით დაბალ საფეხურზე არსებულ კანონში უკვე არსებობს, ჩაიწეროს ასევე კონსტიტუციაში, რომ ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობითი კავშირი. თუმცა აქ არის ერთი რამოდენიმე ასპექტი, რომელიც არ შეიძლება რომ ყურადღების გარეშე დავტოვოთ. პოლიტიკურ ასპექტს გულისხმობ. პირველი ის, რომ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი არანაკლებ პოპულარული პრემიერი იყო ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდისთვის, ისე როგორც უმრავლესობაში, ასევე პარლამენტს გარეთ, ვიდრე არის ბატონი გიორგი კვირიკაშვილი. და ბუნებრივია კითხვა ისმის, როდესაც ეს ინიციატივა ბატონმა პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა 2014 წლის იანვრის თვეში, ღარიბაშვილს გულისხმობ, მაშინ რატომ არ მოხდა ამ ინიციატივის მხარდაჭერა საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის მიერ? რატომ მოხდა, რომ ეს ორი წლის მერე, ასე ვთქვათ, თავიდან იქნა ინიცირებული ბატონი გიორგი კვირიკაშვილის გარეთ? როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა, ბატონ დიმიტრი? მე ვფიქრობ, რატომ ეხლა, რატომ არა მაშინ, რატომ გახდა აუცილებელი? ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს ინიციატივა დღეს, ამ ინიციატივის გატანა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში უკავშირდება მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებს. დიახ, თუ კი ეს არის საარჩევნო მიზნებიდან გამომდინარე და მიზნად ისახავს თავის მხრივ, რომ მოხდეს ლუსტრაცია როგორც საკუთარ გუნჩი და მე გულისხმობ ნეოლიბერალური ღირებულებებისადმი ერთგულების მქონე პოლიტიკური პარტიის, რომელიც გახლავთ ლიბერალური ინტერნაციონალის წევრი, რესპუბლიკური პარტიის ლუსტრირებას, ვინაიდან რესპუბლიკური პარტია ვერასოდეს ვერ დაუჭერდა მხარს აღნიშნულ ინიციატივას პოლიტიკურ დონეზე, მიუხედავად იმისა, რომ ორმა წევრმა, საყვარელიძემ და წერეთელმა, ხელი მოაწერეს პეტიციას, მთლიანად პარტიის პოზიცია, როგორც თქვენ ბრძანეთ გადაცემის ანონში, არის გამიჯნული ამ პროცესისგან. რატომ? იმიტომ, რომ ლიბერალური ინტერნაციონალი თავისთავად ადამიანის უფლებების ჭრილში ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად მიიჩნევს უმცირესობების უფლებებს და აი ამ ჭრილში თავის მხრივ კიდევ ერთსქესიანი ქორწინებები, მსგავსქესიანი ქორწინებები, როგორც დღეს არის უკვე მიღებული სალაპარაკოდ, არის ერთ-ერთი მთავარი აღიარებული ღირებულება, რასაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რესპუბლიკური პარტია უერთდება. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობა და სხვა. კი, მაგრამ ბატონო დიმიტრი, აი მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, ამას უკვე გავშლით შემდეგ სადისკუსიო ნაწილში. რატომ არის აუცილებელი კონსტიტუციაში ამ ცვლილებების შეტანა, მაშინ როცა არ დგას ეს საკითხი ამ ქვეყანაში? საერთოდ არ დგას იმ სიმწვავით, თუნდაც რა სიმწვავითაც აი ამ საკითხის გამოტანა უნდათ გარკვეულ ჯგუფებს, და რა საჭირო არის, რომ კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი გაკეთდეს? აი ხო, მე მინდა გითხრას უკვე მთავარი რამ, რაც ჯერ არ გაჟღერებულა არც ერთ, ასე ვთქვათ, საგადაცემო ვერსიაში, ასე რომ ვთქვათ. ჩემი ვარაუდია, სუბიექტური ვარაუდია, და თუ ეს არ გამართლდება, მხოლოდ და მხოლოდ ბედნიერი ვიქნები. ანუ რა ხდება? თქვენ მოგეხსენებათ, რომ 1 მარტს 2016 წლის, სულ რამოდენიმე დღის წინ, გამოქვეყნდა ევროპის საბჭოს კომისიის რასიზმისა და შეუწყნარგულობის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ რეკომენდაციები საქართველოს ხელისუფლების მიმართ. 23 რეკომენდაცია გამოქვეყნდა. სამწუხაროდ, რომ მედიის ყურადღების ცენტრში ეს საკითხები არ მოქცეულა, თუმცა ერთ-ერთზე გავამახვილებ ყურადღებას, რომლის მიხედვით საქართველოს მთავრობას მიეთითა, რომ მსგავს სქესიანთა თანაცხოვრების პარტნიორული ურთიერთობის სამოქალაქო რეგისტრაციის საკითხები იქნეს მოგვარებული. აქ ქორწინება საერთოდ არ არის ნახსენები, მაგრამ ნახსენები არის იმ ტიპის სამოქალაქო რეგისტრირებული კავშირ ურთიერთობები, რომელიც როგორც ჩანს, უნდა გახდეს შემდგომში ალტერნატივა, კომპენსაცია, გნებავთ, ესე ვთქვათ, იმისა, რისი ინიცირებაც დღეს მოახდინა ქართულმა ოცნებამ.